2010 წელს საქართველომ გავლენიან ამერიკულ კომპანიებს საკუთარი ინტერესების ლობირებისთვის 1 მილიონ დოლარზე მეტი გადაუხადა. ინფორმაციას ამის შესახებ Eurasia.net.org-ი ავრცელებს. ინტერნეტ გამოცემის ცნობით, ქართული მხარე ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების წინაშე თავის მოსაწონებლად ოთხ ფირმას იყენებს, მაშინ როცა აზერბაიჯანი და ყაზახეთი მხოლოდ ერთს. რა თანხას ხარჯავს საქართველო ლობისტებისთვის, ნახეთ ირაკლი დანელიას სიუჟეტში. 1.5 მილიონი დოლარი, ასეთია იმ თანხის მოცულობა, რომელიც 2010 წელს საქართველომ გავლენიან ამერიკულ კომპანიებს საკუთარი ინტერესების ლობირებისთვის გადაუხადა. ინფორმაცია ამის შესახებ Eurasia.net.org-მა გაავრცელა. ინტერნეტ გამოცემის ცნობით, ქართული მხარე ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების წინაშე საკუთარი თავის წარმოსაჩენად ოთხ ფირმას იყენებს, მაშინ როცა აზერბაიჯანი და ყაზახეთი მხოლოდ ერთს. აზერბაიჯანი კომპანია Patent თვეში 35,000 დოლარს უხდიდა, ხოლო ყაზახეთი PR კომპანია BGR-ს 25,000 დოლარს. პოლიტოლოგი ნიკა ჩიტიძე მიიჩნევს, რომ ლობისტი კომპანიების დახმარება საჭიროა. საქართველო მეზობლებთან შედარებით ცუდ ვითარებაში იმყოფება და საგარეო პოლიტიკის წარმატება დამოკიდებულია დასავლეთის მხარდაჭერაზე. გასარკვევია ისევ და ისევ თუ რეალურად 1.5 მილიონი დოლარი დაიხარჯა თუ არა, თუ რეალურად მართლაც დაიხარჯა ეს თანხა, რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ამას არ შეიძლება მოეძებნოს გამართლება, თუ რეალურად ვთქვათ ეს თანხა იყო დახარჯული, იმიტომ რომ ეს არის მეტად დიდი თანხა. Eurasia.net.org-ი არასამთავრობო ორგანიზაციების ProPublica და Sunlight Foundation-ის 2009 წლის მონაცემებზე დაყრდნობით წერს, რომ ვაშინგტონში წარმომადგენლობისთვის სხვადასხვა სახელმწიფომ 60 მილიონი დოლარი დახარჯა. ექსპერტთა ნაწილი ამბობს, რომ ლობისტი კომპანიების დაქირავება მისაღებია, თუმცა ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს დახარჯული თანხის გამჭვირვალობა. საქართველოს მაინც არ ჭირდება ამ ხელა ხარჯი, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში საჭიროა ის ფული დაიხარჯოს ზუსტად იმ მოდერნიზაციის პროცესისათვის, რაც საქართველოს ავტომატურად აქცევდა უფრო მეტად საინტერესო და მომხიბლელად, ვიდრე არის დღეს დასავლეთი საზოგადოების თვალში. ასე რომ ლობისტები რასაკვირველია საჭიროა, რასაკვირველია საქართველო პოსტსაომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყანა, განსაკუთრებულ ყურადღებას და განსაკუთრებულ ისე ვთქვათ PR საჭიროებს, მაგრამ მაინც ვთვლი რომ ის ხარჯები ზედმეტიც არის და ხშირ შემთხვევაში არაეფექტურიც. ხელისუფლება კარგად ხვდება, რომ მათი ძალაუფლების შენარჩუნება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დასავლეთი, ასე ვთქვათ, მკაფიოდ დაუჭერს მხარს. მათ შორის ასეთი ლობისტური კომპანიები ცდილობენ, რომ ხელისუფლებას გაუწიონ ლობირება და წარმოაჩინონ ამ ქვეყნებში ეს ხელისუფლებები როგორც დემოკრატიული და დემოკრატიის შუქურები. ევრაზიანეტის სტატიაში წერს, რომ ლობისტი კომპანიის პოდესტა გრუპის წარმომადგენლებმა 2010 წლის მანძილზე რამდენჯერმე უზრუნველყვეს მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა ისეთ დიდ სამაუწყებლო საშუალებებში, როგორიცაა CNN-ი, ალ ჯაზირა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი თამარ ხიდაშელი ამბობს, რომ შესაძლოა სახელმწიფო სტრატეგიულ ამოცანას წარმოადგენდეს, რომ მას ჰყავდეს ლობისტები გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ საზოგადოებამ უნდა იცოდეს თანხის ზუსტი მოცულობა, კომპანიების სახელწოდება და მიზანი. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ როგორც წესი ინფორმაცია ამის თაობაზე ხელმისაწვდომი არ არის და ჩვენ როგორც წესი გვიწევს ხოლმე სპეკულირება, რომ ამდენი თანხა დაიხარჯა ბიუჯეტის ამ პუნქტიდან. თავისთავად შეიძლება გარკვეულწილად სახელმწიფო სტრატეგიულ ამოცანას წარმოადგენდეს, რომ მას ჰყავდეს ლობისტები გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც მინიმუმ საზოგადოებამ აუცილებლად უნდა იცოდეს ამ თანხის ზუსტი მოცულობა, იმ კომპანიების სახელწოდება, ვისთვისაც მოხდა თანხის გადახდა და მიზანი, რას ემსახურებოდა ამ ფულის გადახდა. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი მინაშვილი ამბობს, რომ საქართველოს მეგობრები ჰყავს როგორც ევროპაში, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში და მათ ესმით ის საკითხები, რაც ქვეყანას აწუხებს და ეხმარებიან კიდეც, თუმცა ამაში ფულს არ იხდიან. ჩვენ გვყავს ჩვენი მეგობრები, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკაში და ბუნებრივია ჩვენი მეგობრები ის ადამიანები, ვისაც ესმით საქართველოს პრინციპები და ესმით, რომ საქართველოს აქვს ძალიან სერიოზული გამოწვევა, რაც არის უსაფრთხოების გამოწვევა, მაგრამ ის არ ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანს ფულს უხდნენ ისინი. გამოცემა ასევე ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რომ ლობისტობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამბიციური, განვითარებადი ქვეყნებისთვის, რომელთაც არ ჰყავთ გამოცდილი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მათთვის კი საჭიროა ურთიერთობა კონგრესთან, სახელმწიფო დეპარტამენტთან, თავდაცვის სამინისტროსთან და ეს ფული ამად ნამდვილად ღირს.